არასრულწლოვანთა უკონტროლო პროსტიტუცია ქვეყანაში. არსებობს სოციალური პლატფორმა, სადაც ყოველგვარი იდენტიფიცირების გარეშე რეგისტრირდები და შეგიძლია სექს მუშაკად იმუშაო. ამ ამბავში საგანგაშო ისაა, რომ ექსკორტ გოგონებად 16-17 წლის მოზარდები მუშაობენ. ჩვენ ერთ-ერთთან ინტერვიუ ჩავწერეთ, მაგრამ არსებობს მისი იდენტიფიცირების ძალიან მაღალი საფრთხე. ამიტომ მის მონათხრობს ჩვენი ჟურნალისტი ახმოვანებს და ინტერვიუს ამ ფორმით გთავაზობთ. გადაცემის ანონსის ეთერში გასვლის შემდეგ ონლაინ პლატფორმის მფლობელი დაგვიკავშირდა. უარყო, რომ მის საიტზე სექს მომსახურებას სთავაზობენ კლიენტებს და გვარწმუნებს, რომ ეს მხოლოდ კაცნობის ვებგვერდია. თექვსმეტი წლის ვიყავი, მაშინ ჩვეულებრივად დავრეგისტრირდი და დავიწყე მუშაობა. არასრულწლოვანი გოგო სექს მომსახურების ონლაინ პლატფორმაზე ისე დარეგისტრირდა, რომ მისი პირადი მონაცემები და მითითებული ინფორმაციის ნამდვილობა საიტის ადმინისტრატორებს არ გადაუმოწმებიათ. ქვეყანაში, სადაც პროსტიტუციისთვის ადგილის გამოყოფა კანონით ისჯება, ყოველგვარი აკრძალვების გარეშე ფუნქციონირებს საიტი, რომელზეც კლიენტებს საკუთარ თავს ზრდასრულებთან ერთად არასრულწლოვნებიც სთავაზობენ. იქ ჩვეულებრივად მიუთითებ, რასაც გინდა შენ. 19 მიუთითე და არაფერი, ჩვეულებრივი უფასო რეგისტრაცია ნომრით. რეგისტრირდები და გაქვს შენი პროფილი. იმის დასადასტურებლად, რამდენად უკონტროლოა ვებგვერდი, გადავწყვიტეთ თავად დავრეგისტრირებულიყავით და გაგველო ყველა ის საფეხური, რაც შაბათის ფორმულას რესპონდენტმა გაიარა. ამისთვის სულ რამდენიმე წუთი დაგჭირდა. როგორც მოსალოდნელი იყო, საიტის ადმინისტრაციას მითითებული ინფორმაციის გადამოწმების მცდელობაც არ ქონია და არანაირი დამატებითი ეტაპები არ მოუთხოვია მისი ნამდვილობის დასადასტურებლად. ეს არის რეგისტრაციის ბოლო ეტაპი. ვებგვერდის ადმინისტრატორმა ყოველგვარი იდენტიფიცირების გარეშე გამოგგზავნა 4-ნიშნა კოდი, რომელსაც შევიყვანთ და ამით სრულდება რეგისტრაცია. შაბათის ფორმულა დაუკავშირდა კომპანიას, რომელმაც 2017 წელს საიტი შექმნა. ვებ დეველოპერულ კომპანიას და მის დირექტორს შეგნებულად არ ვასაჯაროებთ. როგორც ამბობენ, მათ არ აქვთ ინფორმაცია, თუ რა შინაარსის საქმიანობისთვის იყენებდნენ საიტს მომხმარებლები. რაც შეეხება რეგისტრაციისას კონტროლის მექანიზმებს, კომპანიაში განმარტავენ, რომ დამკვეთის მიერ ეს მოთხოვნა დაყენებული არ ყოფილა. არ ვიცი, როგორ უნდა შემოწმდეს ეგასა კი ვერ ვწდები და არ ყოფილა მოთხოვნა. საიტი თავიდან უკეთდება. ნებისმიერი საიტი რო აიღოთ, არის არიელი საიტი. დიახ. შემდეგ იმ საიტზე რა ინფორმაცია განთავსდება, მაგას წინასწარ ვერ იყვის. ანუ თქვენ არ იცოდით რა განცხადებები იდებოდა ამ ვებგვერდზე. მაგას უკვე გიპოს უხეთ, რომ ვერაფერს ვერ გეტყვით ახლა, თუ რაღაც კანონდარღვევაა იურისტი. გადაცემის ანონსის ეთერში გასვლის შემდეგ თავად ვებგვერდის მფლობელი დაგვიკავშირდა და ინტერვიუზე დაგვთანხმდა. ახალგაზრდა გოგო ჩვენთან საუბარში ამბობს, რომ მან საიტი გაცნობის მიზნით შექმნა და ჩანაფიქრი ტინდერის ქართული ანალოგის გაკეთება იყო. როგორც თავად აღნიშნავს, პოსტებს პირადად არ აკონტროლებდა და ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ვებგვერდზე გოგონები კლიენტებს სექს მომსახურებას სთავაზობდნენ, არ ქონია. ამბობს, რომ არც არასრულწლოვანი გოგოს დარეგისტრირების შესახებიც ის რამე. თანამშრომლებს ვაკონტროლებინებდი, მათ უნდა შეემჩნიათ, თუ რაღაც ისეთი იყო, რაც არაიცო not okay. და ჩემამდე ეს ინფორმაცია არ მოსულოდ კონსტიტუციისთვის ადგილი არ გამომივიდა. მე გავაკეთე სიქცე, სადაც ვინც რაც უნდა იმ გაცხადებას დებდა. რახან ეს იყო გამოყენებული ცუდი მიზნებისთვის, რომელსაც მე საერთოდ არ ვეთანხმები და იმიტომ გავარა კიდევ ერთხელ გემეორებ, დაკონტროლდება ეს ყველაფერი. რა არ სურვილი არ მაქვს კონსტიტუციაში ჩავება რაღაცა კუთხით და ვიღაცის უკაცრავად მომაშავი. ბოლოს და ბოლოს პირდაპირ გეტყვით ციხეში არავის არ გვინდა. 2017 წელს შექმნილი საიტი მალევე კომერციული გახდა და მისი მფლობელი დარეგისტრირებული ადამიანებისგან პოსტების კატეგორიებად დახარისხებაში შემოსავალს იღებს. ირკვევა, რომ ვებგვერდზე მითითებული ოფიციალური ანგარიშის ნომერი და კომპანიის დასახელება არა მეპატრონის, არამედ მისი მეგობრისაა, რომელმაც საიტი წლების წინ შექმნა. თანხის მიღების სქემა ასეთია. ონლაინ პლატფორმის მფლობელი დასაქმებულია ვებგვერდის შემქმნელის კომპანიაში და შემოსულ თანხას ხელფასის სახით იღებს.
კრიესაიდი თავიდან იყო არა კომერციულად, მაგრამ მე იქ რო ადამიანებს დარეკლამება მოუდოდა, ეს ძალიან ჩაოლებრივი პრაქტიკა. ვაპირებ თავიდან ბოლომდე კოლექტივის განახლებას, ჩემს აუ ოფიციალურად ჩემზე გადმოფორმებას. Ну, ვერიდებოდი ამას, იმიტომ რაღაცა გეგმები მქონდა და მე რჩემნა რომ მე არაფერი არ მოძლებ და ფინანსება რაღაც, ну, უკვე დეტალებს აღარ ჩაუღმავდები. შაბათის ფორმულას 17 წლის რესპონდენტი ყვება, რომ სექს ინდუსტრიაში ჩართვის შემდეგ ოჯახთან ერთად აღარ ცხოვრობს და ცალკე გადავიდა. მუშაობაში ხელს არც პანდემიის გამო დაწესებული შეზღუდვები უშლიდა და კომენდანტის საათის დროსაც ისე გადიოდა სახლიდან, როგორც მანამდე. ამაში მას საშუიანი კლიენტები ეხმარებოდნენ. ჩვეულებრივად საშუი არ მაქვს, მაგრამ გადაადგილება მაინც შეიძლება. შემიძლია გავიდე გარეთ. თუ საშუი აქვს, გამომივლის და წამიყვანს. უსაშუასთან მეც უსაშუო ვარ და ვერ კავალ. ვიღაცა მხომ უნდა გამომიაროს და წამიყვანა. როგორც ირკვევა კლიენტებს შორის სამართალდამცველებიც იყვნენ. გოგონა ყვება, რომ პოლიციელების მომსახურება პრობლემას არც მისთვის და არც თავად სამართალდამცველებისთვის ქმნიდა. მისი ასაკი დაინტერესების შემთხვევაში კი ამბობდა, რომ სრულწლოვანი იყო, თუმცა იხსენებს, რომ ეს იშვიათად ხდებოდა. პოლიციელი მყალია. არ აქვს მნიშვნელობა, ვინ სად მუშაობს, პოლიციელია თუ მოცეკვავე. თუ ვინ არის, არ აქვს მნიშვნელობა, რა თქმა უნდა, ჩვეულებრივად ადამიანი რომ მოდის, გამოველაპარაკები. გააჩნი ადამიანს. თუ არ მომეწონა, ერთ სიტყვასაც ვერ დავხარჯავ, მაგრამ ადამიანებთან კონტაქტი აუცილებელია. მარტო ის არ არის, მოვიდეს და არასრულწლოვან სექს მუშაკებთან ხშირი შეხება აქვთ სოციალურ მუშაკებს, რომლებმაც მათი პრობლემების შესახებ ბევრი იციან. რამდენია ასეთი, ამ კითხვაზე პასუხისგაცემა უჭირთ. ქვეყანაში არ არსებობს არასრულწლოვანთა პროსტიტუციაში ჩართული პირების სტატისტიკა. ეს ერთ-ერთი პრობლემაა, რაზეც სოციალური მუშაკები ამახვილებენ ყურადღებას. ირმა ბებერაშვილი შაბათის ფორმულას უყვება, რომ სამართალდამცველების ძირითადი ყურადღება პრევენციის ნაცვლად რეაგირებაზია გადატანილი, თუმცა სპეციალისტები ამ მართულებითაც არაკომპეტენტურობასა და არაჯანსაღ დამოკიდებულებებზე საუბრობენ. საზოგადოების ცნობიერება ამ საკითხებთან დაკავშირებით არის ძალიან დაბალი და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამაზე მოხდეს, ასე ვთქვათ, მუშაობა. ეს უნდა იყოს, ასე ვთქვათ, სახელმწიფო პოლიტიკა და უნდა აკეთებდნენ კომპეტენტური ადამიანები, რომელსაც აქვთ შესაბამისი ცოდნა, შესაბამისი გამოცდილება და თუნდაც უნარები, თუ როგორ უნდა იმუშაონ ბავშვებთან გარკვეული, ასე ვთქვათ, სენსიტიური საკითხების მიწოდების მიმართულებით. ჩვენ გვაქვს ეს სახელმწიფო პოლიტიკა პრო საქართველოს? არა. არ გვაქვს. რატომ არ გვაქვს ეს სახელმწიფო? არ ვიცი. კომპეტენციის ნაკლებობა? ალბათ შესაძლოა ყველაფერი იყოს, ნების ნაკლებობაც, კომპეტენციის ნაკლებობაც, რესურსების ნაკლებობაც, მომსახურებების ნაკლებობაც. შეიძლება განსაკუთრებით სამინისტროს თანამშრომლებს გამოძიებლები იქნებიან ესენი თუ პოლიციელები ძალიან უჭირთ სექსუალური ძალადობის საკითხებზე მუშაობა, სექსუალური ექსპლუატაციის საკითხებზე მუშაობა. იქიდან გამომდინარე, რომ მათ არ აქვთ შესაბამისი არც ცოდნა, არც კვალიფიკაცია და იმავდროულად მათი დამოკიდებულებები სექსუალური ექსპლუატაციის ძალადობის მიმართ არის არაჯანსაღი. აუცილებლად უნდა მუშაობდეს სპეციალიზებული გამომძიებელი, ანუ სპეციალიზებული პირი, რომ მოსაც ექნება მინიმალური ცოდნა იმისთვის, თუ როგორ მიუდგეს ბავშვს. შინაგან საქმეთა სამინისტროში შაბათის ფორმულას მიერ არასრულწლოვანთან ჩაწერილ ინტერვიუზე კომენტარს არ აკეთებენ. არც იმაზე საუბრობენ, რა ფორმით ებრძვის უწება დანაშაულს. მაშინ როცა სამინისტრო დუმს, ქვეყანაში არასრულწლოვანთა პროსტიტუციაში ჩაბმულთა სტატისტიკა არ მცირდება და შესაძლოა იზრდება კიდეც. ეს ყველაფერი კი სხვა ბევრი დანაშაულის მსგავსად სამართალდამცავების ყურადღების მიღმა რჩება. Thank you.